ეს არის ლამურაია რომანა. გალავანი, რომელიც მესამე საუკუნის მეორე ნახევარში ააგო პაულო ფაბიო მაქსიმომ, იმპერატორ ავგუსტის ბრძანებით. ამ დროს ქალაქი რომაელებს ჰქონდათ დაპყრობილი და გალავანი კელტებისაგან თავის დასაცავად სჭირდებოდათ. მისი სიგრძე 2117 მეტრია, სიმაღლე 10. იგი მოიცავს 71 კოშკს და 10 კარიბჭეს. 2000 წელს ლუგოს კედელი იუნესკომ მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში შეიტანა. ძეგლი ხელუხლებლადაა შენახული, ისევე როგორც მის შიგნით არსებული ძველი არქიტექტურა. ქალაქის ზრდა და განვითარება კედლის გარეთ კი საოცარ კონტრასტს ქმნის. ჩემთვის ყველაზე საყვარელი ადგილია განსამარტოვებლად. აქ ყველაზე უხვად მოდის ფიქრი და დააზრება. დადიხარ კედელზე, სადაც ალბათ ოდესღაც გუშაგები შიშით გადაადგილდებოდნენ კელტების ნასროლი ისრის მოლოდინში და გრძნობ როგორ მოგზაურობ დროში. ეს კი მხოლოდ იმაზეა დამოკიდებული, კედლის შიდა მხარეს გადაიხედავ თუ მის გარეთ.